ალბათ ცხოვრებაში ყოველას გულფიქრია, რომ არა ეს ცხოვრება, რა ცხოვრებით ვიცხოვრებდით, სად ვიქნებოდით, ან რას გავაკეთებდით. ჩვენ არ ვიცით, როგორ ცხოვრებაზე ოცნებობდა ჩემი სიუჟეტის გმირი, რომელიც ახალგაზრდა ქალია და გადაწყვიტა იყოს საჭირო და სასარგებლო. დღეს მასთან ერთად მე სხვა ასეთ ადამიანებსაც გაგაცნობთ. წამომღეროთ. ყოველ დილით მოვდივარ დილის 7 საათზე. და რომელ საათამდე მუშაობ? გააჩნია ეს ყველაფერი ჩემი შესატანია, 9 საათამდე მიწევს აქ. ამას ყოფერს შენეზიდა ვე ამ დონე. მე გამომა, კი. თუ გეთაკილება? არა, არა. მე ის უფრო მეთაკილება დედას ვთხოვო ჩემი ბავშვის, თუნდაც ნაყინის ფული, თუნდაც სკოლაში წასვლის ფული. ეს უფრო მეთაკილება ვიდრე ეს ამ მეშერი. ბავშვობაში რაზე ოცნებობდი? ანუ რა გინდოდა რომ ყოფილიყავ? ძალიან მინდოდა ფსიქოლოგობა. ფსიქოლოგობა. მაგრამ საშუალო დავამთავრე, მე გავთხოვდი. ჩვენ შულზე რომ მოგვიყვა. 10 წლის არის მე 6 კლასელი. ძალიან კარგი ბავშვი. დედა მეხმარება ალბათ. დედა მეხმარება, კი. ოჯახი არა მაქვს ჩემი პირადი. მოდი დღეს შეგიმსუბუქებ მე ჩვენს ამუშავოს, მე შევითავსებ. უბრალოდ ამიხსენი რა რა არის, თქვა როგორ ავწონო და კი კი გემიცო. კარგი, მე მგონი გავარცხმევ თავს, არ გამიჭირდება. დიდი მადლობა ნდობისთვის და დრო გექნება რომ შენ შულს წაყვე, ვიცი რომ სადღაც სჭირდება წაყოლა და ასე რომ არაფერს არ ინერვიულო, მე მიმხედავ ყველაფერს. ვანე გაროხი ხო? ორი ლარი უნდა დაგიბრუნოთ ერთი წუთი. გავყიდე პირველი. ო, გავიყინე. როგორ მიდის თქვენთან ვაჭრობა? მიდის ნელ-ნელა. ნელ-ნელა. არ გიჭირთ ყოველ დღე? აკო როგორ არ მიჭერთ 500-ზე 600-ზე ვიები დავქნა საჭმელი ეს პენსია არაფერს არ ყოფნის თქვენ დიდი ხანია აქ ვაჭროთ უკვე 6 თვეა აქ ავარ 60 და ისე 20 წელია რომ ვაჭროთ ეხა თქვენ რასაც გსოვთ მე ყიდით იმას კი კლიენტმა ზაკაზი მომცა და მაიკას უკსო შიგნით ჩასაცმელი დიდი ხანია ვაჭრობით ხართ დაკავებული 25 წელია მართლა მარა 25 თელავის რაიონის სოფელ ყარაჩელი და მოვდივარ ა მანამდე გიმუშავიათ სადმე სხვაგან ძინანდალში რა მუშაობდით იქ მუშაობდი მუშათ მუშაობდით მაგრამ ალექსანდრე ჯავჯავაძის სახლი მუზეუმის რემონტს ვაკეთებდით შავარდნაძის დროს ჩვენ ყოველ დღე გემრიელ ყველს რომ მივირთვებთ, აი ესეთი ადამიანები წვალობენ ზუსტად ამისთვის, რომ ჩვენ გემრიელი ყველი მივირთვათ, გემრიელი ხაჭო სოფლის ნობათი. და ძალიან დიდი მადლობა ამის კლიენტია, მე გავერთე აქ ლაპარაკში. გამარჯობა. რა გნებავთ? ნიკა, რა კარგია რომ მოხვედით. ისაბა როგორ ჩაიარა სამუშაოდ? რა ვიცი, მე მგონი კარგად. სადღაც 30 ლარზე მეტი ვივაჭრე. არ ვიცი, კარგია თუ არა, მაგრამ ვეცადე. ნიკა, ძალიან დიდ წარმატებას გისურვებ. კარგ ვაჭრობას გისურვებ. ნამდვილად ძალიან საჭირო საქმეს აკეთებ. ფიქრობ, რომ კარგი გამძლეობა უნდა გქონდეს და კარგი ნერვები ამ ყველაფრისთვის, რომ ღიმილიანი და თავაზიანი შეხვდე ყველას. ამას დაგიბრუნებ. მე წავალ დაუბრუნდები ჩემს ამ სახურს, ჩემ ჩვილებს. მეც მივცევ თავისუფლებას დღეს ადრე წავიდე. მოდი მოგეხმარება ერთად შევიტანოთ მაშინ ესენი. დღეს კიდევ ერთხელ დავრწმუნდი, რომ არც ერთი სამუშაო არ არის სათაკილო. ჩვენ შეიძლება ჩვენ საქმეში ვართ ძალიან წარმატებულები და რეალიზებულები, მაგრამ ხვალ შეიძლება აბსოლუტურად სხვა საქმის კეთება მოგვიწიოს. მაგრამ ერთი რამ დანამდვილებით ვიცი, რომ ჩვენ ყველა ერთმანეთს ვჭირდებით.